ბოროტს თვითარსი არ აქვს. ბოროტი არის სინათლის ნაკლებობა, სიკეთის ნაკლებობა. სიბნელი არის სინათლის ნაკლებობა. ამიტომ ყველა პრობლემა, რომელიც ჩვენს გარშემო არის, თავი და თავი ვარ ჩვენ. ამ პრობლემას, აი ამ სავარ პრობლემას, აი ჩვენ შიგნით არსებულ პრობლემას, მერე ობიექტურ, სუბიექტურ მიმართულებას აძლევს გარედან შემოსული, ასე ვთქვათ, მიმართულებები და ასე შემდეგ. როცა ჩვენ ვსაუბრობთ, თავშოთ გარედან მოწოდებულ რეკომენდაციებს, ჩვენ აი მთავარი პრობლემა სწორედ აქ გვაქვს, არ ხდება ამ რეკომენდაციების მთლიანი კომპლექსური ანალიზი. აი თავის დროზე მაგალითისთვის მინდა მოვიყვანო სოფლიო ბანკის სავალუტო ფონდის რეკომენდაციები, იყო საერთოდ თითოეული ამ სესიაზე იყო 40 რეკომენდაცია და ამ 40 რეკომენდაციიდან ხელისუფლება იღებდა მხოლოდ იმას, რაც მას აწყობდა და დაუშვათ გამოაცხადებდა აი დღეს დღევანდელ მაგალითზე თამბაქო უნდა ფასი უნდა გაუწოდდეს ევროპულ ფასს. კი, შეიძლება ეს რეკომენდაციაში იყოს. მაგრამ იქვე კუპეში, როგორც იტყვიან, პაკეტში მასთან ერთად არის ის, რომ საქართველოს მოქალაქე უნდა იყოს სხვა სოციალური მდგომარეობა, ჯანმრთელობის დაცვა უნდა იყოს, საპენსიო უზრუნველყოფა და დასაქმების უზრუნველყოფა უნდა იყოს. ანუ რა ხდება ჩვენთან? ხელისუფლება იღებს მხოლოდ იმ ნაწილს, აპირებს მხოლოდ იმ ნაწილს ხელშეკრულებისა, იმ ნაწილს რეკომენდაციებისა, რომელიც მას ჭირდება საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. და არა მთლიანად. როგორ შეიძლება ერთ ხელზე, დაუშვათ ერთი ხელი ზამთარში ქონდეს სიცმოში და მეორე სიცივეში და ვთქვათ, რომ აი ჩვენ სიცხე არ აგვიწევს ამ ფილტრებსა და არ დაგვიმართება. ორივე უნდა იყოს სიცმოში. აი სწორედ ასეთი ვითარება, როცა ჩვენ გვეუბნებიან, რას გვეუბნებიან ჩვენ? პირველი რეკომენდაცია უმთავრესი რა არის? ინსტიტუტები გაყავით ერთმანეთისაგან. ანუ არ დაშალეთ საბჭოთა მახინჯის სისტემა, რომელიც დღეს არის ქვეყანაში. როდესაც სახელმწიფო, ხელისუფლება, პარტია, პარლამენტი, სასამართლო, კრიმინალი, ბიზნესი, ქუჩა ერთიანი მონსტრია. გეუბნებიან, პირველი რეკომენდაცია დაშალეთ ეს. გინდათ ევროპაში ყოფნა? პირველი ეს დაშალეთ. ამის მერე უკვე იწყება ჩამოყალიბდით ინსტიტუტები, აი პარლამენტის ფუნქციაში, მთავრობაში, პიროვნებები, დამოუკიდებელი თავისუფალი ადამიანები, კონკურენტული გარემო. წარმოადგინეთ რა არის საკაცობრიო, რა არის თქვენი ის მაინდენტიფიცირებელი, რომლის გარეშეც ქართველი წარმოუდგენელია და მოგვაწოდეთ, როგორც მსოფლიო ცივილიზაციის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. როგორც ჩვენ ხაჭაპური იქნება, ხინკალი იქნება თუ ქვევრი იქნება, როგორც ჩვენი ლიტერატურა, როგორც ჩვენი პოეზია, ასე უნდა იყოს პიროვნებები, ასე უნდა იყოს ინსტიტუტები, ასე უნდა იყოს მიმართება საქმესთან, რომ თელმა მსოფლიომ დაინახოს, რომ ქართველთან ერთად უფრო მრავალფეროვანი და უფრო ღირებულია სამყარო. აი ეს არის ჩვენი. ჩვენ როდესაც და მეორე ნაწილი რომელიც არის დაუშვათ, როცა სოფლიოს თავაზობთ, რომ წინა აი ვეფხისტყაოსის ავტორები ვართ, შუშანიკის ავტორი ვართ, შავთელი ყავდა და ასე შემდეგ, აი არქიტექტურა ნახეთ და როცა ამას თავაზობთ, იცით როგორი რაღაცა არის, რომ ჩამოვლენ სვეტიცხოვლის ჯვარის თუ ბაგრატის სანახავად, იქ ნაგავი არ უნდა იხილონ, ქუჩაში დაყრილი. ანუ იმის ავტორმა სისუფთავე მინიმუმ უნდა დაიცვას, უნდა ნახოს, რომ მოქალაქე არ არის გამათხოვრებული დაბეჭდილი, უნდა ნახოს, რომ არჩევნებზე არ ხდება ხმების ყიდვა. და თუ ვერ დაანახე, რომ არჩევნებზე ხმების ყიდვა არ შეუძლია, ან მიაჩნია, რომ შენ რუსთაველი მოიპარე, ან და იმის მემკვიდრე აღარა ხარ. აი აქ არის პრობლემა. აი ამის მერე ამ საკითხებს მოაგვარებ, როდესაც ჩაატარებ, როცა მიხვდები იმას, რომ კანონის უზენაესობა არის მთავარი, როცა მიხვდები იმას, რომ არ უნდა კვლევა არ ჭირდება, ჩადით ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში, ჩამოდით თბილისში და ნახავთ, ღიმილის მიხედვით შეაფასებთ ქვეყანაში რა ვითარება და რომელ ქვეყანაშიც უფრო მეტი ღიმილიან ადამიანს ნახავ, მიხვდები, რომ ბედნიერია ის ქვეყანა. შევხედოთ საქართველოს ქუჩაში, როდესაც გამწარებული, გაუბედურებული ახალგაზრდები, რატომ ხდება ეს სისასტიკე, მე გვიკვირს. იმიტომ ხდება ეს, რომ დაგროვილი ბოღმა
დაგროვილი აგრესია, არარეალიზებული, 25 წლის ბიჭო სამუშაო არ აქვს, 20 წლის ბიჭო პერსპექტივა არ აქვს, როდესაც მას შესაძლებლობა არ აქვს ინსტიტუტში ისწავლოს, რაც მას უნდა, ეს დაგროვილი ენერგია ვიღაცის წინააღმდეგ, ის მისი თანატოლის წინააღმდეგ, მშობლის წინააღმდეგ, იმიტომაც გახშირდა, რომ ზმანძმა მოკლა დედამშვილი, მამამშვილი, ბიძაშვილმა ბიძაშვილი, აი ეს ყოველივე, იმიტომ რომ არარეალიზებული, ეს ენერგია ფიზიკის კანონი, ხო ვიცი, და ერთ სახედან მეორეში გადადის. როცა ვერ გადადის სიკეთეში, ავტომატურად მიდის ბოროტებაში და შესაბამისად ეს იქნება ევროპარლამენტის ასოცირების ხელშეკრულება, სხვა რეკომენდაციები. აი ესეთ კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს და როცა ეს ყველაფერი გექნება, მერე უკვე საშიში აღარ არის ვიღაცა შენგან განსხვავებულიც, თუ ქუჩაში რაღაცას მოითხოვს, იმიტომ რომ ის უკვე აღარ არის ჩემი ქვეყნის დაანგრევისთვის გამოყენების ინსტრუმენტი. მე მშვიდათა ვარ და მე მას უყურებ როგორც გადახრას, საერთოდ ზოგადი ქართველი ერის ხასიათიდან და მისი კულტურიდან, მაგრამ მასაც აქვს არსებობის უფლება, უკვე მაგლდები პრობლემაზე. მაგრამ თუ ეს არ არის მთავარი საკითხები მოგვარებული, ჩემი აგრესია მიდის მისი მიმართულებით, შენ როგორ გამიბედე ეს, არადა უფროს ვერ უბედა ვერაფერს. და ეს ყოველივე კვლავ ხდება ქვეყნის დანგრევის ერთ-ერთი მიმართული გამოყენება. სამწუხაროდ უნდა შეგეწყვეტინო, დრო ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და ჩემთან სტუმრობისთვის. მამუკა გიორგაძე იყო ჩემი სტუმარი. დღის სტუდია დასრულებულია. წინ საინტერესო გადაცემები გელით. მადლობა ყურადღებისთვის.